მაგის ჩვენ არ გვაქვს. ჩვენ დავეჭერინებით გონია ვინმეს? შენი დაწვა ჩვენი დაჯერა. პატიმართა წამების აქამდე უცნობი ვიდეომასალა გაკავშირი აქვს ამ კადრებთან ბიძინა ივანიშვილს კვირასთან მხოლოდ განსხვავებულ აქცენტებში სიმართლე ციხის კადრების შესახებ. სხვათა შორის ბიძინამ რომ ნახა იცი რა თქვა? ეს ის კადრები არ არის, რასაც ველოდებოდიო. მაგას შენ ხომ არა აქვს? დაუმონტაჟებელი მასალა, რომელიც რუსთავი 2-ს ანონიმურმა წყარომ მიაწოდა, სადაც ასახულია როგორ ქმნიდა ბედუკაძე ციხის სკანდალურ კადრებს. ვერთობი რა, გიჟებდი რა უკვე. ვიდეო 2011 წლის მაისშია გადაღებული და რა დაიმალა და რატომ აჩვენა ბიძინა ივანიშვილის ტელევიზიამ რამდენიმე საათიანი მასალის მხოლოდ მცირე ნაწილი 2012 წლის არჩევნების წინ. კამერიც გეშინია და შენ ამაზე პრესა იტან? უნდა თუ არა ბედუკაძესთან შეხების. ჩვენ რათა არ მოგვარა ვიცოდი რომ პატიმრებს სცემდა და ეგეც მონაწილეობდა პატიმრების ზუსტად. გაუპატიურა? ვინა მცემე. მაგაზე რა? მაინც იცემები რა აზრი აქვს? ხო და მცემე მერე რა. კვირას 22 საათსა და 30 წუთზე განსხვავებულ აქცენტებში ჩვენ გიჩვენებთ მიმოწერას ბედუკაძესა და ივანიშვილის შუამავლებს შორის. რაც ქონდა დაგეგმილი ის გაკეთდა. რა კავშირი აქვს ამ მიმოწერას ეროსი კიწმარიშვილთან და რა ინფორმაცია მოიპოვა მან სიკვდილამდე ცოტა ხნით ადრე? რომ გაიხსნა კომპიუტერი და ის მასალა შემოწყდა, და იქ არის გარკვეული სიტუაცია, ვითარება, რომელზეც ეხლა ვერ ვსაუბრობ. რატომ ემუქრებოდა ივანიშვილის შუამავლებს ვლადიმერ ბედუკაძე და რა საიდუმლოს მალავს ციხის ყოფილი თანამშრომელი კადრებზე, რომელმაც 2012 წლის არჩევნების ბედი გადაწყვიტა? და პროსტა ისე არ გამაკეთებინა, რომ ყველაფერი ნათელი გახდეს. ამაზე წამსვლელი ვარ, დასაკარგი აღარაფერი მაქვს. ეს ამბავი რომ გასკდეს, იცოდე ნაცხრობა ციხეებიდან არ გამოგვაყოფინებს თავს. განსხვავებული აქცენტების ჟურნალისტური გამოძიება კვირას 25 ოქტომბერს მხოლოდ რუსთავი 2-ზე.